მოგესალმებით. თუ თქვენ რემონტს გეგმავთ, ეს ვლოგი სწორედ თქვენთვის არის. ვეცდები მოგეწოდოთ საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ შეარჩიოთ მარტივად კარი, როგორ აიღოთ სწორად ღიობის ზომა და როდის დაგეგმოთ მონტაჟი. ზოგში წარმოდგენილია 500-მდე დიზაინის ექსტერიერის და ინტერიერის კარი. Da, interiorul კარის შეძენას გეგმავთ, მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ღიობის გამზადების დროს გაითვალისწინოთ კარის ზომას სრული კომპლექტაციით, ანუ ჩარჩოთი. Ასევე მნიშვნელოვანია კედლის პარამეტრები, რადგან იგი განსაზღვრავს კარის ჩარჩოს სისქეს. Რეკომენდირებულია ინტერიერის კარი დამონტაჟდეს დასრულებული რემონტის შემდეგ. Ასევე სველ წერტილში თუ იგი აღჭურვილია საშრობით და გამწოვით. Ყურადღება მიაქციეთ, რომ უშუალოდ წყლის ჭავლი არ ხვდებოდეს არც კარის ფრთას და არც კარის ჩარჩოს. Როგორც წესი, კარის სიმაღლის დასადგენად ღიობი იზომება დაგებული იატაკიდან ზემოთ ჰორიზონტალურად, ხოლო კარის სიგანის დასადგენად ღიობის ქვედა, შუა და ზედა წერტილებში. ღიობის ამგვარი გაზომვა თავიდან აგვაცილებს უზუსტობას კარის ზომასთან დაკავშირებით. Მას შემდეგ, რაც დავადგენთ კარის სიმაღლეს და სიგანეს, საკმარისია კედლის სისქის გაზომვა იმისათვის, რომ გავიგოთ თუ რა სისქის უნდა იყოს ჩვენი კარის ჩარჩო. Ძირითად შემთხვევაში, დღევანდელ რეალობაში არსებული კედლის სისქე შეესაბამება კარის ჩარჩოს სტანდარტულ სიგანეს. Იმ შემთხვევაში, თუ ღიობის ზომა პატარა და არ შეესაბამება კარის ან ჩარჩოს სტანდარტულ ზომას, და რა თქმა უნდა, თუ თქვენს მიერ შერჩეული მოდელი იძლევა იმის საშუალებას, რომ კარი დაკორექტირდეს, უმჯობესია ისარგებლოთ ჩვენი სპეციალისტების მომსახურებით, რომელიც მოვა თქვენთან, ადგილზე აიღებს ღიობის ზომას, კარის პარამეტრებს დაადგენს და შემოგთავაზებს და გასცემს რეკომენდაციას მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ თავდაპირველ ფორმას არ დაკარგავს კარი. Ამის შემდეგ კი საქმეში ჩაერთვება ჩვენი კარის საამქრო, რომელიც კარს გადაჭრის და დააკორექტირებს რეკომენდირებული ზომების მიხედვით. Სტანდარტული ერთფრთიანი კარის გარდა ზოგჯერ შესაძლებელია არასტანდარტული ღიობის შესაბამისი კარის დამზადება. Მაგალითად, თუ თქვენი ღიობის ზომა აღემატება ერთფრთიანი ზომის ღიობს, შეგვიძლია დაგიმონტაჟოთ ფრთანახევრიანი ან ორფრთიანი კარი. Ასეთ შემთხვევაში უმჯობესია ხელმძღვანელოთ ჩვენი სპეციალისტების რეკომენდაციით, რომელიც მოვლენ ადგილზე აიღებენ ღიობის ზომას და გასცემენ რეკომენდაციას, თუ რა ზომის უნდა დამზადდეს კონკრეტული ფრთები. Მას შემდეგ, რაც თქვენ შეარჩევთ კარს, უკვე შესაძლებელია დაიგეგმოს კარის ტრანსპორტირება და შემდეგ უკვე მონტაჟი. Დღეს ჩვენ მიმოვიხილეთ ინტერიერის კარი. Შემდეგ ბლოგში უკვე შემოგთავაზებთ ინფორმაციას ექსტერიერის კარის შესახებ. თუ თქვენ კარს ეძებთ, ზოდი ნამდვილად სწორი არჩევანია.